გამარჯობა მეგობრებო. ეს თითქმის 8 მარტია, ანუ 7 მარტი. Და თქვენ უყურებთ გადაცემას თითქმის ყოველდღე მიშამშულდაძესთან, მესამე ეს პირდაპირ ეთერში 20:20-ზე. Ha! Დღევანდელ გადაცემას დაიწყებთ პირდაპირ რუბრიკით დაუფასოთ ცინიზმი ფეხზე მყარად ვერ მდგომებს. Როგორც გახსოვთ, ცოტა ხნის წინ გავრცელდა ჭორები გიორგი ქობულიას განაყენებაზე ეკონომიკის მინისტრის. Ჩვენ ძალიან დაგვწყდა გული. Георги, ჩვენი ერთ-ერთი მუზა. Თუმცა გუშინ ეკონომიკის მინისტრმა წასვლის შესახებ ინფორმაცია უარყო და განაცხადა, რომ მე მართალი საქმის სამსახურს გავაგრძელებ მანამდე, სანამ აქ ვარო. Ანუ ძალიან კატეგორიულადაც არ უარუყია. ესე იგი, მთლად მყარად ვერ დგას ფეხს. დღეს კი ქობულიამ ასეთი რამე თქვა. Კერძო სექტორს უჭირს ანაკლიის პორტის პროექტის დაფინანსების მოზიდვა და ეს არ არის დაკავშირებული იმ პროცესებთან, რაც TBC ბანკის გარშემოა. Ანუ თავრობამ ჯერ შარშანვე უბრალოდ არაითვისა ბიუჯეტით გამოყოფილი ფული და ანაკლიამდე რკინიგზა არ მიიყვანა. Მერე TBC ბანკის დამფუძნებლები ფულის გათეთრებაში დაადანაშაულეს და დღემდე არავინ იცის რა ბედი ეწევა ქვეყნის ერთ-ერთ უმსხვილეს ბიზნესმენს და ამ დროს ეკონომიკის მინისტრი ძალიან ნეიტრალური ტონით ამბობს, რომ ანაკლის პროექტს უჭირს დაფინანსების მოზიდვა. Ანუ, თავისით უჭირს. ესენი არ ფეშუაშია. ეს იყო რუბრიკა დაუფასო ცინიზმი ფეხზე მყარად ვერ მდგომებს. Თუმცა, როგორც ჩანს, ხაზარაძის საქმეში მთელი ოცნება არაა ჩარეული. Აი მაგალითად, ზაქარია ქუცნაშვილმა ისიც კი არ იცოდა, არტარია რას ნიშნავს. Არ ვიცოდი რა იყო და ვიკითხე რა იგულისხმებოდა არტარიაში, განაცხადა დეპუტატმა. Მაგრამ არა, ასე უნდა მეთქვა. ზაქარიამ არტარია არ იცის რა არის, ამიტომ იკითხა. თავისით კი არ დაგუგლა და წაიკითხა არამედ ისე, იკითხა. ახლა სიტყვა სიტყვით არ ვიცით როგორ იკითხავდა, მაგრამ ალბათ რამე ასეთი დიალოგი უნდა შემდგარიყო. ბატონო ბიძინა, არტარია რა არის? ხაზარაძის ტელევიზია შაქარია. Რანაირია ეგ არტარია ბატონო ბიძინა? არ ვიცი შაქარია. წავართვათ და ვნახოთ. ახლა კი რუბრიკა რატომ ტოვებენ ოცნებას დეპუტატები? არ ვიცით ამ ამბების გამო თუ უბრალოდ მობეზრდათ. Მაგრამ ფაქტია, რომ ბოლო დღეებში ოცნებიდან იმდენი დეპუტატი მიდის, რომ ოფისთან ოცნების თურმე 2-3 ტაქსი სულას ატკავებს. Როგორც ჩანს, ოცნებიდან არამხოლოდ დეპუტატები, არამედ ჩვეულებრივი პარტიის წევრებიც გარბიან. მართველმა პარტიამ დაიწყო მუშაობა ახალი წევრებისა და სახეების მოზიდვაზე. Და ამ ახალი თანამშრომლების მოსაძებნად ოცნებამ კერძო კომპანია დაიქირავა. Ასე რომ ველოდოთ ვაკანსიების გამოჩენას. სავარაუდოდ მოთხოვნები იქნება ასეთი: სტრესულ სიტუაციაში მუშაობის უნარი, ძალიან სტრესულ სიტუაციაში მუშაობის უნარი, აუ გვერხევა სიტუაციებში მუშაობის უნარი, პრობლემების გადაწყვეტის უნარჩვევები, ან ჩუმადჯდომა, კომუნიკაბელურობა, ან სიტყვა კომუნიკაბელურობის მნიშვნელობის ცოდნა, გამართული და დახვეწილი მეტყველების უნარი და გაუმართავ და უხვეწავი მეტყველების აღქმაც. ლამაზი რიტმული თავისქნევა თანხმობის ნიშნად. ინიციატივის გამოჩენის უნარი, საჭირო დროს ინიციატივის არ გამოჩენის უნარი. კომპიუტერი. ეს რაღაც რამე უცნაური პუნქტიც ხომ უნდა იყოს. და ამ ფონზე მამუკა ბახტაძემ, რომელიც კლავად პრემიერ მინისტრად მუშაობს, განაცხადა: განათლების სფეროში მიმართული დაფინანსება მაქსიმუმს 2022 წლისთვის მიაღწევსო და საქართველო გახდება მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა განათლებაში. ხოდა, რაკი ამ სიტყვებით საუბრობს? ესე იგი, ჯერ კიდევ რაღაც დროის განმავლობაში პრემიერი იქნება. გასავლით, როგორ უნდა მიხვდეთ ადვილად? თუ კაკ საქმეებს მომავალში გპირდება, ესე იგი მოქმედია. ამის იდეალურად თვალსაჩინო მაგალითია სამთავრობო საიტი რაკეთდება.gr, სადაც აღირიცხება ქვეყანაში მიმდინარე პროექტები და ზოგადად პროგრესი. ხოდა, ამ საიტზე შესვლისას გვეგებება ლამაზი ფოტო და წარწერა. მიმდინარეობს ტექნიკური სამუშაოები. ხოლო თუ ამ საიტის Facebook გვერდზე შეხვალთ და Page-ის სახელის ისტორია შეხედავთ, აღმოაჩენთ, რომ Page-ი 17 ნოემბერს შეიქმნა და თავიდან ერქვა რა გაკეთდა. როგორც ჩანს, 8 დღის განმავლობაში ისეთი ვერაფერი იპოვეს.
და 25 ნოემბერს პეიჯმა შეიცვალა სახელი რა კეთდებაზე. ჰოდა. Იმედია თუ ბიუჯეტის მეოთხეც განათლებაში ჩავდებთ, ოდესმე დავჭკვიანდებით და მინიმუმ იმას მაინც მიხვდებით, რომ აი ასეთ რაღაცებზე ფულის დახარჯვა არ შეიძლება. Თემის მნიშვნელოვნებიდან გამომდინარე, მოდით მაინც გავეცნოთ, რას გულისხმობს პრემიერის დაანონსებული რეფორმა. მართლა გავხდებით თუ არა მსოფლიოში ყველაზე განათლებული ქვეყანა? აქამდე რა გვიშლიდა ხელს? Ამ და სხვა საინტერესო საკითხების გამოკვლევავთ ხოლმე მომავალში, ანუ ამ რეფორმის დასრულების შემდეგ, მსოფლიოში ყველაზე განათლებულ სახალხო მკვლევარს, გიორგი ჯავახაძეს. გამარჯობა ჯავახ. მოგვიყევი რას გულისხმობს პრემიერის ახალი ინიციატივა? ანუ განათლება ეს არის გზა თავისუფლებისკენ? ბახტაძემ განაცხადა, რომ ორი მთავარი პრობლემა გვაქვსო: ოკუპაცია და სიღარიბე, და ამ პრობლემებს უნდა ვებრძოლოთ განათლების პრობლემის მოგვარებითო. ანუ სამი პრობლემა გქონია. როგორ მივხედავთ განათლებას? მეტ ფულს დავხარჯავთ განათლებაში, 2019-დან დაიწყება, 2022 წელს მიაღწევს პიკს, ან ყველაზე მეტი დაფინანსება 2022 წელს იქნება, და გვინდა რომ თლიანი შიდა პროდუქტის 6% დავხარჯოთ განათლებაში, რაც ალბათ დაახლოებით 3 მილიარდი უნდა იყოს, და ფიქრობ ძალიან კარგია თუ განათლებაში ფულს ჩავდებთ. ძალიან კარგია, მაგრამ სამყარო ესეა მოწყობილი, რომ მშპ-ს 6% განათლებაზე მიმართავ და მორჩა განათლებული ქვეყანა ხდები ავტომატურად? კი. მაგრამ მოგონდ მანდ ერთი რამ არის მნიშვნელოვანი, არც მეტი არც ნაკლები, იმენო 6% უნდა დახარჯო, იმენო 6%, იმიტომ რომ ზიმბაბვე თავისი მთლიანეში და პროდუქტის 7% ნახევარს ხარჯავს განათლებაში და არ აქვს კარგი შედეგი. მოდი პირდაპირ გითხარი ჯავახ, რის თქმა გინდა? მოკლედ, დაფინანსების ზრდა კარგია, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია როგორ დახარჯავ ამ ფულს. თლიანიში და პროდუქტის 6%-ს დავხარჯავთ განათლებაში, ამით თავის მოწონებას მაშინ აქვს აზრი, როდესაც ძლიერი ეკონომიკა გაქვს. მაგალითად, ამერიკა თავისი თლიანიში და პროდუქტის 5%-ს ხარჯავს განათლებაში, მაგრამ ეგ 5% იცი რამდენია? ამერიკა განათლებაში ხარჯავს 600 მილიარდ რაღაცას. 600 მილიარდ რაღაცა, და ეს რაღაც, რაც არ თქვი, ხო, გაცილებით მეტია ვიდრე საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტი მთლიანად. ეს ან 600 მილიარდს პლუს 20 მილიონი არ თქვი, რაღაცაში გავიყვანე ეგ გასაგებია დოლარებშია საუბარი. ანუ მოკლედ იმის თქვა მინდა, რომ სტატისტიკა მნიშვნელოვანია, მაგრამ სისულელეა ციფრებით, რიცხვებით манипуლირება. ეგრე ქუთაისის ტორპედოს 257 დღეა არ წაუგია და მადრიდის რეალმა გუშინ წინ წააგო. და რას ფიქრობ ჯავახ, რითია გამოწეული ეს ინიციატივა, რომ განათლებაში მეტი ფული ჩაიდოს და ყველაზე განათლებულები გავხდეთ? ეს არის მიზანი? ზოგი ამბობს, რომ დიდი ხნის ფიქრის შემდეგ მივიდნენ ამ გადაწყვეტილებამდეო, როგორც იქნა მიხვდნენ, რომ განათლებაში ახსნა. ზოგი ამბობს, რომ ბიზნესი კროსვორდების ბიზნესის დაწყებას აპირებს და განათლებული ხალხი ჭირდება. განათლებული საზოგადოება ჭირდება? უნივერსიტეტების რეიტინგში როგორია ჩვენი ამბავი? ქართული უნივერსიტეტები არიან წამყვან რეიტინგებში, წამყვან ადგილებში. გასარევად, ანუ 1000 საუკეთესო უნივერსიტეტს შორის სოფლიოში არც ერთი ქართული უნივერსიტეტი არ არის. სანამ ვიღაცები გადაამოწვევენ, დავამშვიდებ და ვეტყვი, რომ სომხეთიც არ არის. და აზერბაიჯანი? ერთ რეიტინგში არის, მეორეში არის. ანუ ბევრი რეიტინგია. ანუ ჩვენზე წინ მაინც არის ახლა. ხო, ანუ და პირველ ადგილზე რომელი უნივერსიტეტია? ამერიკის მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტი, მაგრამ დროებით, სანამ ქუთაისის აშენდება, მაგრამ პირველად. ყველაზე განათლებული ქვეყნების რეიტინგის შედგენისა, ჯავახ, ვის რამდენი წიგნი აქვს წაკითხული, ეგრე ითვლიან თუ როგორ ითვლიან? ვის რამდენი წიგნი აქვს წაკითხული, ეგ მნიშვნელოვანია, მაგრამ საჭირო წიგნები, ანუ მაგას აქვს მნიშვნელობა, საჭირო წიგნების კითხვას. ანუ ეგ იცი როგორ არის, ანუ ინდუეთში ყველაზე მეტს კითხულობენ. ინდუელების საშუალოდ კვირაში 10 საათს უთმობენ წიგნების კითხვას, მაგრამ სოფლიოში ყველაზე განათლებული ქვეყანა არის კანადა. ან კიდევ მეორე მაგალითს გეტყვი, აი კანადაში არავის აქვს წაკითხული დათათუთაშხია, მაგრამ ამის მიუხედავად ყველაზე განათლებული ქვეყანაა სოფლიოში.
Anu, data tu tășchiac. Argia, tu gauș tăgi tuli, magram. Arțu magisoba, tragedia. Tu arceva niște nașe dat găbi, mai înc constituție tăgi tuli. Ceau, Ruseti ce zguit chiar, ram de mesit cu Ruseti, tău își simtlea înșida producții, ram de procent scharja uzgând lebaș. Sams. Da, eg ceni problema uprua, Mișa. Vidre Ruseti, simi tău rom. Dar ți unebuli var, năcit chida, ganat lebuli halchi, egri ar mogu ecceuda. Da, imașit dar ți unebuli var, samis nătulat, tlea înșida producții, ex procent rom scharja udes, Ruseti ganat lebaș. Ceni teritoriu biz, ha, huta simetri condet, ocupirebuli. Ce ni azi guitari rogorunda gauzardot ganatle bizdone? Hockey sunt da mi-o atuit. Rato? Ai max ratingi, olaze ganatle bulcuer nebi, Canada, Pineti, America, Norvegia. Mașin mi-o atuit, hockey is. Madlo ma jawah, am optimistul rodze da am și dobot jawah has. Ahlati, rubrica, instituțiuri, autogoli. Și n-a gasat pe tasa ministru, stanam și romel ma Liberty Bank i da cachaha. Хути დღის წინ ზუგდიდში Liberty Bank-ის ინკასაცია დააყაჩაღეს, ერთი ინკასატორი დააჭერეს და მიიმალნენ. Დღეს კი აღმოჩნდა, რომ თავდამსხმელი განსაკუთრებულ დავალებათა მეორე სამმართველოს მოქმედი თანამშრომელია. Აი ასე. Ჩაბარდა წარსულს ბანდიტების და ყაჩაღების დრო. Ახლა პოლიცია ყაჩაღობს. Არ ვიცი როგორც ჩანს, იფიქრა ამ კაცმა, რომ ამდენი ბანკი გაძარცვეს და ვერავინ დაიჭირეს და რაღა მე დამიჭერენო. Როცა გადაცემისთვის დღის განმავლობაში გაკეთებულ განცხადებებს ვარჩევთ, როგორც წესი ორი კრიტერიუმით ხელმძღვანელობთ. Პირველი, რამდენად მნიშვნელოვანმა პირმა გააკეთა ეს განცხადება. Და მეორე, რამდენად პრობლემატურია ან სისულელია ეს განცხადება. Აი, მაგალითად, ემზარკვიციანის განცხადებები პირველ კრიტერიუმში 100 ქულიდან მაქსიმუმ 13-ზეა. Მარა, აი მეორეში 80 ქვემოთ არ ჩამოდის. Salome Zurabishvili პირველში, ნუ კარგი 30-ე იყოს პრეზიდენტია მაინც. Და მეორეში 70-80-მდე. ბიძინა ივანიშვილი მყარად 80-90-ია. ხო და აი ახლა გვაქვს განსაკუთრებული შემთხვევა, როცა პირველ კრიტერიუმში გვაქვს 0 და მეორეში 100. ალპინისტმა და ბიზნესმენმა ბენო ქაშაკაშვილმა განაცხადა, ქვეყანაში ჩვეულებრივი ცხოვრებისეულ პროცესები ვითარდება და რუსებმა ჰა-ჰა 500 მეტრით გადმოწიეს საზღვარიო. Ამაზე 83 ხუმრობა დაიწერა, მაგრამ ცენზურის გამო მხოლოდ 3 მოხვდა გადაცემაში. ჰა-ჰა 500 მეტრიო. Ეგ რა არის? Რუსებს 1-2 ტერიტორია აქვთ ოკუპირებული სულ. Veti chiar. 80% din magazie mea s-a șemos a logat să a zvihtit bicho biugeci. Patono benu, bodit s-o dahani mașta bebze vi s-au brot. Ha-ha, hutasi metri sigzis autobani rom daigos, tertmeti milioni dagi deba. Borjo mist eși, hanzari rom, ha-ha, hutasi metri shorts gasuliho. Tamate bit ramdeni mi-a tasi he, ta hașuri daicu e boda. 500 მეტრით გადაწევის შემთხვევაში გურჯაანის მუნიციპალიტეტში მდებარე სოფელი ვაჩნაძიანი თელავის მუნიციპალიტეტში ხვდება. ხვდებით ეს რამხელა ტრაგედია. ანაკლიის მიმდებარე ზღვა რომ 500 მეტრით უფრო ღრმა იყოს, ხაზარაძე აქამდე კაიხნის დაჭერილი იქნებოდა. ჰა. მტკვარი რომ 500 მეტრით განიერი იყოს, ვახუშტის ხიდის შეკეთებას 4 წელი მოუნდებოდნენ. John Kennedy-ის მანქანა, ჰა-ჰა, 500 მეტრი დიქით რომ ყოფილიყო, შეიძლება საბჭოთა კავშირი უფრო მალეს დაშლილიყო და ბიძინასაც ბიძინად გახდომა ვეღარ მოესწრო. Და სხვათა შორის ბიძინა ივანიშვილი რომ 500 მეტრი დაქეთ ცხოვრობდა, სკალაძემ თაწმინდიდან გამოქანების ხუმრობას ვერ იტყოდა. ჰა, კარგი, გავცდეთ. უცხო ეთის ამბები. ბელგიელი მილიარდერი ეჰუდ არი სასქესო ორგანოს გადიდების ოპერაციის დროს გარდაიცვალა. Ახლა სინამდვილეში ეს ამბავი არანაირად არაა მნიშვნელოვანი. Უბრალოდ იმის საილუსტრაციოდ გამოვიყენეთ, რომ ხალხი 5 სანტიმეტრის გამო მიდის სიკვდილზე. Და რა, ჰა-ჰა, 500 მეტრი. მითუმეტეს. ხო.
Ha, anu gaciilebit upro excentruli miliarderebits arsebobden, arsebobdnen turne. Nateli da Santeli. Mitumetes megobrebo rom im 500 metrisa da kidev randomime kilometris ikit arsebul kveqanashi. Kargi, araperi xdeba. Vladimir Putinma mtel ruset chauketa shutka. Rusetis mtavrobas dgeidan shechema agar gazdis. Rusetshi shemoiges akhali kanoni, romlis mikhevitsas mtavrobis sheuratsqoba 15 dgiani patimrobi daijjeba. Ai marto amazhobia marihuanaze 500 lariani jarima, betsara. Da ai marto amiton vart uketesi kveqana. Magram gmertma arknas da sanam chventanas ara mokvedebula e kanoni. Uqurat titkmis qovelge mishamshuladzesta. Akve minda mimarto rusetis mosakhleobas tu survili gagishdebat gvestumre da akedan lanzget tkveni mtavroba. Ara problema. Ogon gaurkveloba rom ariqos rami. Kidev ertkhel gamimeureb am sitqas. Gvestumret. Stumrad chamodit. Am tu ginda chven vitqvit tkven satkmelsats. Ar gvezareba. Chota pirikitats. Zlivs vikavet tavs. Საერთოდ ტურისტულებს ჩუქნი ამ იდეას, ახალი ტური რუსებისთვის, ჩამოდი და ერთად ვაგინოთ თქვენს მთავრობას საქართველოს ულამაზესი ხედების ფონზე. აგინე მესტიაში ლავროვს, სიღნახში შოიგუ ლანძღე, ხოლო ბათუმის სანაპიროდან მედვედევს უხსენე კეთილები. ხოლო პუტინის გინება ნებისმიერ დროს ნებისმიერ წერტილიდან შეგიძლია, კომპანიის საჩუქარია. Ra reacția care bat cartuleps tu odată smel lanzu aginebi zagzalu iz mzgavsi inițiativa chventanas gachdeba amis gasarqveva chveni korespondentebi kuchashi gavidnen da ukan khalkhis azrit dagvibrundnen. Unda ijebodes tu ara kanonit mtavrobis sheuratsqopa. Ara. Mtavrobis sheuratsqopa ar sheizleba. Ჩემი აზრით დედაზე უნდა იყოს ყველაზე მწარე ჯარი. Არა, იმიტომ რომ ინდივიდუალურია, ყველას მოსწრება, ყველას თავში ხედლობა გაჩინა და აქინა გამდარი არ უნდა ისწროდეს. Ჩემი პრევაგატივა არ არის ახლა მე როგორ უნდა ისე დაჭერა და ჩაჯენა ციხეში ნამდვილად არა, მაგრამ რაღაცნაირად ფორმით უნდა დაისაჯოს. თავრობის შეურაცხყოფა? ალბათ კი. ცილის სამება უნდა ისჯებოდეს, ოღონ ცისკლის სამართლით არა. Ეს არ არის კონკრეტული პირი. კონკრეტული პირზე თუ არის, მაგ შემთხვევაში უკვე იქ პირადული არის. და პირადული შეიძლება ხა ერთმანეთი დაესაჯონ ადამიანებმა ასე თქვა. კი, საერთოდ, ჩვენ ყველანაირი შეურაცხყოფა უნდა ისჯებოდეს. ჩემნაირი კაცია, ჩემნაირი ადამიანია, მე გაჭირვებული ქუჩაში ვდგევარ და მე არ მაქვს უფლება რაც მინდა ის რომ თქვა? არავის არ აქვს უფლება სხვა შეურაცხყოს. გააჩნია რა შეურაცხყოფას მიაყენე. ჩაკეტო უნდა ადამიანი ერთი კვირი და მისცე წიგნები და იკითხოს მთელი ერთი კვირა წიგნები. მთავრობა არ უნდა იმსახურებდეს შეურაცხყოფას. გააჩნია ფორმას გამოხატვისას, მაგრამ კანონით არ უნდა ისჯებოდეს ეს არც ერთ შემთხვევაში. Ну ხა გააჩნია ხა პირადულს ნუ შეეხებია და ჩემი აზრით მთავრობის შეურაცხყოფაზე უნდა იყოს გამოცხადებული ჯილდო რა, აი გაკრული უნდა იყოს ყველგან, რომ შეაგინებ ამას, შენ მიიღებ ამას, ხო? Ha, ნამდვილი ქართველი ვიპოვეთ მეგობრებო. Ha. Ha, უცხოეთი სხვა ამბები, ამჯერად უკვე პოზიტიური. საქართველოსა და ფიჯის შორის უვიზო მიმოსვლა იქნება. როგორც იქნა გვეშველა, დასრულდება ფიჯის საელჩოსთან ის უშველებელი რიგები. აი კიდევ ერთ ქვეყანაში, რომელთანაც უვიზო მიმოსვლა გვაქვს, ლიეტუვაში. საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილი ოფიციალური ვიზიტითა და შინშილას ქურქით ჩავიდა. შინშილა პატარა მღრღნელია, რომლის ხეული სიგრძე 22-დან 38 სანტიმეტრამდე მერყეობს. ამიტომაც შეიძლება ითქვას, ზურაბიშვილი ადმინისტრაციის თანამშრომლებთან და 40 მკვდარ შინშილასთან ერთად ჩავიდა. მეგობრებო, როგორც ჩანს, იქ ხალხს ეოდნავ ზევით, ცოტა უბერავს და ბეწვის გარეშე გაიყინები. განაცემის ბოლოსკენ ჩვენ წარმოგიდგენთ რუბრიკას კომიქსების სუპერგმირები რომ იყვნენ ჩვენი პოლიტიკოსები, ვის რა სუპერძალა ექნებოდა. მაშ ასე, ალტერნატიული საქართველო ბიძინა სუპერგმირები.
პირველი დავით თარხან მოურავს აქვს სუპერძალა. Ვინც არ უნდა შეხვდეს ნახევარწუთში ნებისმიერთან გამოძებნის საერთო ნათესავს. Мамука ბახტაძე გამოუვალ მდგომარეობაში რკინის ხუთად გადაიქცევა. Და არაფერი არ მოსდის რა არის. დგას. გამოულ მდგომარეობაში გადაივლის ისე მამუკა ბახტაძე გახდა. ირაკლი ღარიბაშვილის ლაბორატორიის ნიახურმა უკბინა. Და ადამიანი ნიახური გახდა, მეორედ მოსვლა შეუძლია ხოლმე. Ogon dro ჭირდება და ახლა 3-4 წელი რა სამ ნიახურიდან ისევ ადამიანად განვითარდება. Emzar Kvitsiani superzala isaa rom Emzarma icis rom araferi ar icis da amiton zalian ptkhilia. Irma Inashvili superzala ar aqs, magram didi kombali aqs da tsali kheli diknes. Adam Arshania 3 dghe zlebs qalkvesh. Shavi zguis pskerze dadis da akontroles perimetrs. Nukrikantaria superzala skhvisi azrebis tsakitkhva, qelas azris gageba sheuzlia, magram azri ver gamoaqs, amito verapeshi ver iqinebs. Irakli Kobakhidze sheuzlia 3 tsamshi gadaiktses nebismier nivtad, rats biznas im momentshi chirdeba. Torti, auzi, saparsi. 3 tsamshi. Da bolos biznas aranairi superzala ar aqs, ubralot khelfas ukhdis amat qvelas. Da ikats mazze mushaobe. Dgheisadvis es iqo da es. Bolos dagitoevt videos, romesa zalyan didi khania vkhataut da khvalidan am gadatsemis khudi gakhdeba. Ha. Shevkhdebit khval ertmanes 20 saats ara 20 utse, 20 utse mesames pirdapir etershi. Akhla ki siurrealisturi hip-hopi. Titkmis demokratiuli odnau teokratiuli sakmaot perspektiuli da titkmis evropuli kveqnis titkmis qvela saintereso ambas khovrebis ritmis gantsdis khurvili sagavos sanam tsagigeb survili rom rali ikneb gesxdeba is ristvisats girs rom titkmis qovelbili rotsa pikrob ristvis ristvis shentvis tu khvistvis gakhsoldes samshoblo romelmats daamatsqa korruptsia titkmis kriminali titkmis sistemas molozutebs ituli supetlebia da tsvebi ara tslebis mikre kite upro mishkolovani khdeba titeuli dges kharzeli sitva mokledi tkmis sakamos ruas titkmis khovel dghe titkmis